ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი რაგბის. ეს არის პასი. პასი. ჩვენ გვთამაშია რაგბი. გაიგეთ პასი. წესები და კანონები რო ფეხებზე კიდია, თე კარგად ვიცი, მაგრამ რაგბი არის წესების თამაში და წესების მიხედვით ხდება ყველაფერი. ღეროდნენ სასალებში. მაყურებლის ბრალია. ნიკა უნდა შევცვალოთ საცა. ვიცი რომ შენ აქ ავტორიტეტი ხარ. და თუ შეგიძლია დაიცავე, როცა დააბრუნებ. შენ თუ გაფუჭდები, შენ აქ სხვა დაიკავებს. სისტემა ყარია. ნიკა მომცადდება. სანდრი აუდა ხეთელავრ წაკითხული გა ჩვენი ბავშობა ომიდან გვეძახის ისე გიმართლავთ კიდეს და ბევრი ამბანო ბიჭი ძოვებაში ამათან მე ვარ შენს პასუხისმგებლად ხოიც ჩემი ნაბი ჩემი აბსტროს ჩემი ნაბი ჩემი რატო ნაპრეშინებს კითხულობ ბიჭო ქურდები ამბობენ და მეგეუბნები რომ ეგრეა და ესე იგი უნდა გააკეთო I'm not afraid of the dark.